იმის გამო რომ ვიღაცამ დარეკაის ხო გრძელდება და ეს ხო ყველა ძალიან კარგად ვიცით რომ ერთადერთი კაცი მართავს დღეს უკვე მეც თამამად ვლაპარაკობ ამაზე შეიძლება ძალიან მიჭირს ზოგჯერ ამის აღიარება მაგრამ იცით რა თუ აღიარებ შეცდომას და მე ვიხარია რომ მე 2017 წლის გაზაფხულზე ვაღიარე ის რაც ხდებოდა დეპრესიები ჯერ კიდევ დაიწყო 2016-17 წლებში ჩვენს ქალაქში არ შემიძლია თქვა რომ ორი მაგალითი მხოლოდ ეს იყო პირველი ჩვენი სახელოვანი სპორტსმენი ირაკლი ჭატურია რომელიც იძულებული გახდა დაეტოვებინა საქართველოს და გერმანიის დროშით გამოდის მართლა სახელოვანი სპორტსმენი და ყველა კარგად იცით წინამოწვევის საგრებულოს წევრებმა რომ კანონიც კი უგულებელი ყოფილი იყო და არ მიეცა ის დამსახურებული პრემია რასაც ის იმსახურებდა ეს იყო კანონი ეს იყო პირველი ნიშანი იმისი რომ ეს დაიწყო მეორე მე ხელთ მაქვს სახალხო და ეს აუცილებლად უნდა გავაჟღერო სამწუხაროდ კარგად ვერ გავეცანი ძალიან გვიან გადმომიგზავნეს ეს არის საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის დასკვნა მაკაჩხეტიას განთავისუფლებასთან დაკავშირებით რომელიც იყო ეს ჩემი სუბიექტური შეხედულება კლასიკური საჯარო მოხელე კვალიფიციური პროფესიონალი რომლის გაშვებაც იყო ძალიან დიდი შეცდომა და მე ძალიან მოკლედ ვიტყვი სანამ ბოლო ჩემს განცხადებას გავაკეთებ რომ თუ კი მაკაჩხეტიას გაშვებას საფუძვლად ედო ბიუჯეტის დაზოგვა რაც იყო ძირითადი მიზეზი მაშინ დამატებითი ნაყვანილი მე არავის წინააღმდეგ არ ვარ და ფანტასტიკური აპარატი ყავს და ყველას მივესალმები მაგრამ ერთი მაკაჩხეტიას გაშვება რომ ბიუჯეტი არ დაზოგა ეს ფაქტია და რაც მთავარია 2018 წელს შეიკრიბა სამხედრო დამცველის აპარატთან აპარატის ორი დეპარტამენტი და გაკეთდა განცხადება, რეკომენდაცია, რომელიც გადმოეგზავნა ყველას, რომ ქალაქ-პოტის მუნიციპალიტეტის საკრებულომ 2017 წლის 31 დეკემბერს გაუფრთხილებლა და კანონშეუსაბამოდ შეწყვიტა მაკაჩხეტიასთან შრომითი ურთიერთობა. მთელი ამ ხნის მანძილზე აპარატი ღებულობდა ურთიერთ გამომრიცხავ არგუმენტებს, რომელიც მოკლებული იყო სამართლებრივ საფუძველს. აღნიშნულიდან გამომდინარე სახალხო დამცველის აპარატმა დაადგინა, რომ ფოთის საკრებულოს დაეკისრა 2500 ლარამდე თახი ჩაღიწვა მაკაჩხეტიას სასარგებლოდ. კიდევ ერთი ბიუჯეტის გაუფრთხილებლობის კარგი მაგალითი. ჩვენი წირი ბიუჯეტი, რომელიც მართლა არაფრისთვის არ ყოფნის და უკვე მერამდენი 1000 ლარი მიდის ბიუჯეტიდან იმის გამო, რომ სამართლებრივად არასწორად იყო განთავისუფლებული ეს ადამიანი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან კვალიფიციური კადრი. აი სწორედ ესე რომ იხარჯება ეს ბიუჯეტი. აი ესე რომ არ ურთულდება აღმასრულებელი ხელისუფლებას ბიუჯეტს. ალბათ ჩვენ ყველა ჩვენი წვლილიც არის, ამის გამო გვაქვს ის რაც გვაქვს.